ეს ორ საათ ნახევარი პრემიერი აეროპორტში რატო გაიგე? მოკლედ, მაგრამ ფერაც გინდა ვითხოვ ეს გულავს, არ გულავს. პრემიერის გასეირნება ფლორენციაში სამთავრობო თვითმფრინავით და მოულოდნელი დაფრენა სალონიკში. 4 საათ ნახევარი და საქმეები ქონდა, მათი გადასაწყვეტია. გრანადაში ისადილებს თუ ფლორენციაში ამის გულობა, მაგრამ ოფიციალურ ვიზიტზე რომ გგონია, ნახეთ სად არის ამ დროს ირაკლი ღარიბაშვილი და სად ეშვება ბორტი ნომერი 1. 5 საათი რაში გჭირდება? საწვავი შევისეთ, მოხდა დამატებით დაალაგება თვითმფრინავის. ისე დაბინძურდა 2-3 საათი. არა, მაგაზი არ არის. ეს პროტოკოლით არის გაწერილი. არა, პროტოკოლით არის. რამიზნით დასვეს ევროპის პოლიტიკურ სამიზნე მიმავალი სამთავრობო თვითმფრინავი იტალიური რენესანსის სამშობლოში, სადაც რესტორანი იყო დაჯავშნილი. თანამ თქვენ ალაგებდით პრემიერის სატიპო. ეს არ ვიცი. პირველი ინტერვიუ პილოტთან, რომელიც უკვე წლებია სამთავრობო თვითმფრინავს აფრენს. თქვენ პირველი ლედი არ გინახავთ, არ გახსოვთ თუ არ ყოფილა? გარა გორბაჩოვი არ დადგა, აი ეს გარდაარსა. გორბაჩოვი რადგან დადგა და ღარიბაშვილმაც არ უნდა. რატომ აიაროს? ამ ყველაფერში ფულსი ხდით თქვენ. იწყობენ თუ არა ამ ქვეყნის მმართველები უეცარ იტალიურ ტურებს ხალხის ხარჯზე? რაც გარო არ გიყვარს პასუხის ბატონ. აი ამ ქვეყნებთან დაკავშირებით. ე ბიჭო, გამალები თავი. არ ვიცი თქვენთვის პასუხის გაცემას. რადარის ახალი ჩანაწერები და სამთავრობო თვითმფრინავი სერნობის ახალი ფაქტები. დღეს ეს ჟურნალისტური გამოძიება თქვენ არ უნდა გამოგრჩეთ. სამღეძლოები და თამადა იქ არავინ არ იქნება. ბატონ ჯუანშერ, არ გაიქცეთ რა. ტერიტორია ჯანდიერების სათავადო მამულებთან თავდაცვის მინისტრის ოჯახის საკუთრება გახდა. მინისტრის სავალი იქ იყიდეს მეორე რაღაცე. რასკემით გადაიფორმა ჯუანშერ ბურჭულაძის 21 წლის შვილმა მიწები, რომელიც განსაკუთრებული მნიშვნელობის გამო საუკუნეების წინ მეფე თეიმურაზმა ჯანდიერებს უსახსოვრა. შენ ახლა თვითი ფულის პატრონი ხარო, დეპოტინოიბა და ჩაიდოისა და სად არის ეგრე? გლეხები, რომლებმაც ვაჩნაძიანის პალატებთან მიწები დაიკანონეს, მეორე დღეს მინისტრის შულს გადაუფორმეს. როგორ ყიდიდით ისე თუ დაკანონებული არ ქონდათ? კლიენტი მყავდა და გავყიდე. თავდაცვის მინისტრის შვილი. დაგეხმარათ ამ პროცედურების მოგვარებაში? აღარ მახსოვს. სახელმწიფომ, რომელსაც ჯანდიერების მუზეუმის აღსადგენად ფული არ ქონდა, თავდაცვის მინისტრის შვილის მამულებისკენ მილიონნახევრიანი გზა დააგო. წინას არ განზრახულოთ, მიდის მაგათ საკეთილდღეოდ. ბიუჯეტის ფული. არა და ხალხს არ წმუნებდნენ, რომ ეს გზა ტაძრამდე მიდიოდა. 60% უკვე იყიდეს. სასტუმროს მსგავსი რა. ო, აკოტეჯები და რაღაცა. როგორ გახდა მინისტრის 21 წლის შვილი, ჯანდიერების სათავადო მამულებთან ტერიტორიის მფლობელი. მოგიყვებით 8 საათზე. მე ხვეწებოდი არ მომკლა მეთქი. სიცოცხლე მინდა თქო, არ მომკლა მეთქი. ქვეყნის ცნობილ ექიმ საკუთარი ქმარი დანის 33 დარტყმით კლავდა. ერთი დანა აღარც მინდა გავიხსენო, რომ დაიღუნა, მეორე შემოიტანა. ყოფილი პროკურორი ცოლის მკვლელობის ბრალდებით არა ციხეში, არამედ ფსიქიატრიულ კლინიკაში გაუშვეს. ეგრო გამო მე რა მელი შეკნამდილად არ ვიცი. ვინ დამიცავს? სხრობ სეჭვი აქვს, რომ დასკვნა გავლენებით გააყალბეს. ძალიან დიდი ეჭვი აქვს, როგორ არ ჩატარებული ეს ექსპერტიზა. ქალი ნათესავებმა ქმართან შესარიგებლად სადილზე დაპატიჟეს, შემდეგ მარტო დატოვეს, კაცმა ქალი ჩაკეტა და მოსაკლავად გაიმეტა. რატო არ გამოიძახა სასწრაფო, მაშინ როცა ლევანმა დაჭრა მისი მეუღლე. შეიძლება თუ არა მძიმე დანაშაულისთვის ბრალდებულს ხავდეს მფარველები ძალოვნებში. ნახეთ 8 საათზე. 35 წლის პოლიციელმა ლოპოტას ხიძზე თვითმკვლელობა სცადა. იარაღი არის ნასროლი. ძიმე დაზიანებაა. სახის არეში. რა მიიყვანა უკანასკნელ ზომამდე დეტექტივი? იარაღი სამსახურებრივი მდგეს სახლში დატოვა რომ გავიდა თუ წაიღო. რა მოხდა პოლიციის განყოფილებაში საბედისწერო გასტროლამდე ცოტა ხნით ადრე? პოლიციის უფროსთან ჩხუბის მერე მოხდა გასტროლა. ლოპოტას ხიძზე დეტექტივის თვითმკვლელობის მცდელობის შემდეგ პოლიციის შეფი სამსახურიდან გაუშვეს. კონდა თუ არა დეტექტივს მის უფროსთან კონფლიქტი. თორნიკე რაიბული რატომ გაუშვეს სამსახურიდან? მოგნარ გარეთ მიბრძანი. დღეს 8 საათზე პოლიციელის საბედისწერო გასტროლის ამბავი შაბათის ეთერში. რა პრობლემა ქონდა ეს აიმზე რომ თვითმკვლელობა დასრულებულა? სრულებულია. მე ვარ მაკუნა პეტრეს დედა. ეკატერინე ჭონქაძე. ნიკოლას ფიფიას დედა. მე ვარ ქეთი 14 წლის ზაკო მუშკოდიანის დედა. მე ვარ 4 წლის იოანეს დედა. გამარჯვებული დედები. ეს ქვეყანა ჩვენია, ნავიბრძოლოთ. უნდა მოვითხოვოთ ის რაც გვეკუთვნის. დღეს 8 საათზე.
ხალხი ვინც მთელ საქართველოს აჩვენა, რომ პროტესტს ამ ქვეყანაში შედეგი მოაქვს. ეგ არა ადექი, ეგ აწამუნდი, ადექი გამაგდი ჩვენი შვილებისთვის. მოუსმინეთ დედებს, ვინც უცხოეთი პროტესტით და უცვლელი მიზნით თავრობას მათი მოთხოვნების შესრულება აიძულა. და მე დღეს ვარ ბედნიერი, რომ იოს აქვს მედიკამენტი. გაიარეს მძიმე დღეები და გაუძლეს მძიმე მეთოდებით ბრძოლას, მაგრამ მთელ საქართველოს აჩვენეს, რომ შედეგი მოქმედებით დგება. ყოველი დღის დაღამება მიხარია, მინდა რომ მალე დაღამდეს და გაცემდეს, რომ ახალი ინექცია გაკეთდეს. ეს კიდევ ყველაფერი არ არის. დღეს საღამოსვა საძმე მე და გამომძიებელი ჟურნალისტები ამ სტუდიიდან წარმოგიდგენთ ამბებს, რომელსაც სხვაგან უბრალოდ ვერ დახვდით.